ისურჩევნია მამულსა რომშვილის გასმა შობდეს მამისასო. შეეგებეთ ფრიდონ სულაბერიძე უმცროსი. გესალმები, როგორ ხარ ფრიდონ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? მეც კარგად. რამდენჯერ მომუმართავს მამას ამ რჩევით, ეხლა მე როგორც გამოგაცხადა, ის რჩევნია მამულსო. ოჰ, რა ვიცი, აი ყოველთვის ვდილობ ხოლმე, რომ ეს მაინც მივიღო დადებითად, რომ ამას გავამართლე ხადერ თუ გვიანდა. რა ვიცი, ვდილობ რა, ყოველ შემთხვევაში მაგრამ არ გამომდის ცოტა, მაგრამ ნახოთ რა. რთულია ეხლა ეგ, მაგრამ ამართლებს ხი შემთხვევაში, როგორც გამოთქმა ამართლებს. როგორც თქვა, ჩვენია. აი, რა შევიდა ეს მოცეკვავე პანდემიის დროს? ახლა ვიხრჩობით ამ პირბადეში. პირბადეში. ანუ თქვენ ჩვეულებრივად პირბადე გიკეთიათ, როგორც ხო? მეთქი ეს აჭარულის ყაბალახები ხო არ აქვთ მოხვეული? და ის მაღვიძარაც ცოტა რეჟიმი ცხვანაირი გექნებათ მოცეკვავეებს და მაღვიძარაც ესეთი ხო არ არის? დილი ტირირამ ტამ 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 ტირირამ ტირირამ ტამ ტამ ტირირამ ტამ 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 და უკვე უკვე მომართული გაიგვიძეს, დილი. ვცდილობ რომ ანუ tararam tam tam tamze avdge khorme an isi cheizeba i es 2 3 4 da 8 ze uko chatsvuli gamsadebuli unda makanas es egro kho khalkhome rogor rum tam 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 da ansambluš tavs tu aqs repertuarshi metalurgiuli esa tsek cherara cherara mara ani shesazebro daudgat momavashi imtoro ver gtsnoben ragas es rustavi ra ario rato khvia tu rustavi rustavshi dars da es ansambli ek iqo studia su qela magas misvals rato khvia ansambli rustavi imdo rustavshi iqo studia da svatashoes ara karkhanasan akhlos ar viqavit kho vesareto centshi rustavis centshi qopili სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო, გავრცელებული იყო, სადაც თქვენ საკმაოდ უცნაურ ადგილებში გზავრების მუსიკის ფონზე ცეკვობთ. ხო? ნახოთ ეს ვიდეო ვაჩვენოთ მაყურებელსაც. ალობა ზენი. ეს ძალიან კარგი ვიდეო იყო. გზავრების სიმღერები მოგწონს. თუ შენც ანსამბლის წევრი ხარ, გზავრების. არა, ბევრი არიან, ესე ინდა ხო შეიძლება ხერცი. არა, მე მაგალითად ამის იმ ბოდიში გაგაწყვეტინე, გუშინ გავიგერო, თურმე გიგი დედალამაზიშვილი ესეც გზავრებში ყოფილა. ანუ რა, ისე არის გამორიცხული რომ მერე ვიყო. ხო, მაგრამ ეხა ამ ეტაპზე არ უბრალოდ მუსიკა მომწონს და რახან ქართული რითმებია ამაში შესული, გაცეკვებს რა. მართლა ძალიან კარგი ჯგუფია და მომწონს და ამიტომ ავარჩი ხალხმაც იცის და ამიტომ თუ არ ვწდები, ერთ-ერთი კადრი წყალდუბოს სანატორიუმის წინ იყო, ხო? კი, ანუ ბაბუაჩემი ინჟინერი იყო და მეტალურგი და ივერია მის აღშენებულია და ვამაყობ და მინდოდა რომ იქ რაღაცა ამით გამეკეთებინა. გიგიტაშვილი. და თამაში მინდა ფრიდონ ერთი გეთამაშო. ალბათ ელოდები რაღაც იდეაში ცეკვა უნდა შემოგთავაზო, მაგრამ არ დაგღლი მაგამბით და განსხვავებული თამაში გქონს. რადგან ცნობილი მამის ცნობილი შვილი ხარ, ასეთი თამაში უნდა გეთამაშო. ეკრანზე განახებთ ბავშვს და უნდა გამოიცნო რომელი ცნობილი ადამიანის შვილი. მეცნები. ვითამაშოთ? აი. დათო საგვეხმარება, დავიწყოთ და გვეხმარება. უილ სმიტი. უილ სმიტის შვილი, კი ბატონო. დავით. ეთანხმები? მართალია. შემდეგი? აო. აქ ახა უკვე მშელობა საჭირო. ესე იგი, ისეთი ოჯახია, ბავშვების რაოდენობით თუ მიმჩნევთ, არ უჭირთ ახლა. აი, ცოტა, არა, რაც მაგდენი არ არის. დათო, ნუ ეჩხუბები შენ ბენდის ბავშვებს. მითხარი თუ რამე ვერსია გაქვსო? გეტყვი. მე არ ვიცი, მაისა, მიშელო რაოდენ ახლა ეს. მინიშნება მაქვს. დავით. мама ფეხბურთელია, დედა მომღერალი. ბექემის ოჯახი. ბექემის ოჯახია. ნახოთ, აბა. უი. უი, მართალი მინიშნება მითქვაფს. ეს ის. იცი? თვითონ უფრო დედას გავს, მე თუ მეკითხო. დედას გავს ბავშვი. დედამ ყავს რეალურ დროში ნანა. ა დათო, იმის პირობაზე რომ იცი, უკვე პასუხი ნათქვამი უნდა გქონდეს. მოდელია სინდი გროუფი. ნოჩა. ჩოთ ჩოთ ყავს ნანა. ა? აი ესენ ყავს ნანა.
ესე ყავს ნახი? აი ეს. დავანებოთ ამ თამაშს, თავი მოგვიწევი რა გამბავი რა თამაზი. და მე გონა რომ იმას გავდა და თურმე ის ყოფილა, ხუჩაში მოდიოდა. სად? საქართველოსში ხდება? რუსეთში, მოსკოვში. ხო? და რო გაიარა მისი სახელი ვახსენე მომესალმა, მე გამეღიმა რო ამას თავისთავად მართლა სინდი კროფორდი გონია თქო და ხუთ წამში ვიღაც კამერებით მორდა ალყაშია მართლა იყო სულვე მართლა იყო მე სხვათაშორის ეგ ისტორია მოსმენი მაქვს უბრალოდ ნამდვილი თუ იყო არ ვიცოდი ხელონს ყავდა სტუმრად და მოყვა რომ დათოს ხედავო ფორჩხიზე ფუჩაშია და სინდისაც მოყვი და სტრატეგია ხოლო ვიბიდეო რომ ეს ვიღაცა ეხა ვითომ ფორჩხიზია მოდისო და ამოცვივდნენ რენი ქედან ოპერატორები მაგრამ ესე იგი ნამდვილი ყოფილა ხა ორ სხვადასხვა შოუში სხვადასხვა რა სამბობ კაცო ამას რო ხალი არა ხალი არა თუ დაი მაგით აი ვერ დედაჯობი ხო ხო ბაღაშვილი ბაღაშვილი კიდე ბაღაშვილი ალბათ ჯერმანი ორი ბაღაშვილი ბაღაშვილი ეს იყო ფაქტიურად ბონუს ქულა ჩვენი მოთამაშისთვის კი ბატონო საყვარელი რა არის ეს მას აქ ძნობასო ბიჯაკის ვარ მიჩეული მეც გამიჭირდა ჩემი თავისნობა მაგრამ სხვა ფოტო არ იყოს საფუძველში გადაღებული რა ასეთი ამ ფოტოში ფრიდონ, მადლობა მინდა გითხრა. სტუმრობისთვის მადლობა, რომ სახალისო თამაში ჩაერთე, ცოტა დიდი აზარტი იყო და რთული იყო ეს თამაში დათოსვისაც. ჩემთვის რთული, ყველაზე რთული თამაშია. ყველაზე რთული თამაში. კარგი, მაგრამ შემდეგში შევათანხმებთ და შეროკომფორტულად იყო თამაში. არა, მომეწონა, ექსტრემი იყო. კი ბატონო, მადლობა ფრიდონ, მადლობა სტუმრობისთვის, წარმატება მინდა, გისურვო მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენთან სტუმრად იყო ფრიდონ სულაბერიძე.